ჩვენთან სტუდიაში იმყოფება დიღომში მდებარე წმინდა ნიკოლოზის მონასტრის ღვთისმსახური დიაკონი გიორგი ბერაძე. დაგლოცეთ მამა. მამა, კვირას აღინიშნება წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ხსენების დღე, სიყვარულის მოციქულად წოდებულის და სანამ მის ღვაწლზე და შრომებზე გავამახვილებდეთ ყურადღებას, იქნებ მცირე ბიოგრაფიული მონაცემები შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს. დიახ, საოცარი მოციქულია მართლაც და მნიშვნელოვანი პიროვნება საეკლესიო ისტორიაში. ფაქტიურად ღვთისმეტყველება როგორც ასეთი სწორედ საფუძველს იღებს მისი ასე ვთქვათ ღვაწლიდან. აღვნიშნოთ რა თქმა უნდა პირველ რიგში ამ მოციქულის შესახებ, რა თქმა უნდა მისი ხსენება წელიწადში 3 გზის აღესრულება, ეს არის 21 მაისი, ეს არის 13 ივლისი და 9 სექტემბერი, ოქტომბერი უკაცრავად. მისი ასე ვთქვათ ხსენების დროს ჩვენ უნდა გვახსოვდეს ის მნიშვნელოვანი რამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა მოციქული იყო გამორჩეული და ყველა მოციქული იყო უკვე რჩეული, იქიდან გამომდინარე, რომ 12 დასში შესული უკვე ავტომატურად ნიშნავდა რჩეულობას, ამ 12-ში არსებობდა გამორჩევის პრინციპი და ეს რა თქმა უნდა არა თვით უფალი იჩენდა ტენდენციურობას ამ შემთხვევაში, ანუ მაცხოვარი, არამედ თავიანთი დამოკიდებულების გამო ისინი იყვნენ გამორჩეულები. ეს ეხება 12-დან 3 მოციქულს, პეტრეს, იაკობს და იოანეს და ჩვენ თუ დავაკვირდებით სახარებისეულ მომენტებში ყველაზე მნიშვნელოვან ადგილას ისინი არიან სწორედ მაცხოვრის გვერდზე. ეს არის მაგალითად იაიროსის ქალიშვილის აღდგენა, ეს არის ფერისცვალების უდიდესი სასწაული, სადაც თავისი ღვთაებრიობა ენახათ ამ მოციქულებს და ფაქტიურად ისინი არიან სახესრულად მოციქულებისა. რა თქმა უნდა, ჩვენ ისე არ უნდა გავიგოთ, რომ დანარჩენი არიან დაკნინებული, მაგრამ ისინი არიან გამორჩეული თანასწორთა შორის. რაც შეეხება წმინდა იოანე მოციქულს, ის არის იაკობ მოციქულის ძმა, სახარებისეული იაკობის ჩვეულებრივი ძმა, რა თქმა უნდა არ უნდა აგვერიოს აქ იყო სხვა იაკობიც, იაკობ ალფესი, ხოლო ამ შემთხვევაში ზებედეს ძეებზეა საუბარი, იაკობის და იოანეს არიან ზებედეს ძეები. არიან მეთევზეები ჩვეულებრივ და ესე იგი ისინი არიან ჩვეულებრივი ებრაელები, არაფრით გამორჩეულები, თუმცა იოანე ღვთისმეტყველზე როდესაც საუბრობთ, მისი პიროვნება არის განსაკუთრებული რამოდენიმე მიზეზის გამო. პირველ რიგში ის იყო ძალიან ახალგაზრდა, ანუ საეკლესიო გადმოცემა გვეუბნება, რომ ის იყო 16 წლის, როდესაც მაცხოვარი ჯვარს აწვეს 16 წლის, ანუ ჩვენ წარმოვიდგინოთ ახლა ეს ასაკი ჩვენ დღევანდელობაში მის სულიერ მისტიკურ წვდომასთან საღვთო-საგნებისა ალბათ ვერ დავიდეთ ჩვენ ამას ნამდვილად. იმის მიუხედავად, რომ შეიძლება ორჯერ უფრო დიდი ასაკის წარმომადგენელი არ ფლობდეს ისეთ მისტიკურ ხედვას, როგორცაც ის ფლობდა. ხოლო მეორე რიგში, მიუხედავად იმისა, რომ აი ხშირად ჩვენ გვსმენია და ვიცით კიდეც, რომ წმინდა იოანე ღვთისმეტყველი როგორც ასეთი არ ყოფილა მოწამე, ან მოწამე უბრალოდ არ აღუსრულებია თავის სიცოცხლე, ის არის ყველაზე დიდი მოწამე და ოღონდ არა პირდაპირ გაგებით, არამედ ახლა დავინახავთ რატო. მნიშვნელოვანი არის ასევე შემდეგი ფაქტორი, როდესაც წმინდა იოანე ღვთისმეტყველზე საუბრობთ, მისი ასე ვთქვათ მოღვაწეობა უკავშირდება შემდეგ მომენტს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ის არის სიყვარულის მოციქული და მისი ეს მოციქულებრივი ღვაწლი და ეს ასე ვთქვათ წოდება დაიმსახურა რა თქმა უნდა მისმა ნაშრომებმა შემდგომში წმინდა სახარებაზე და მის ეპისტოლეებზე საუბარი, თუმცა თავისი ბუნებითაც ის იყო განსაკუთრებული მოყვარე უფლისა და უფალს განსაკუთრებით უყვარდა იგი. წმინდა იოანე ღვთისმეტყველს თავად სახარებაში თუ დავესესხებით, მაცხოვარი ესე საუბრობს თავისებზე, მოწაფე იგი, რომელი იგი უყვარდა იესოს და ეს სიყვარული რა თქმა უნდა გამომდინარეობდა იქიდან, რომ იგი მარადის ერთგული იყო უფლისა. ჩვენ შეგვიძლია რომ აი ორი პიროვნება ერთმანეთს შევაკავშიროთ მოციქულები, ეს არის პეტრე მოციქული და წმინდა იოანე მოციქული. და ზუსტად იგივე შედარებას საეკლესიო გარდამოცემა ახდენს მართასა და მარიამს. აი ეს ორი ხასიათის სხვაობა არის ქრისტიანული სულისა და აქ ჩვენ ვხედავთ რომ მრავალფეროვნება ქრისტიანობის თამდევია, მრავალფეროვნება არა დოგმატურ სწავლებაში, არა არსებითში, არამედ ზოგადში ყოველთვის აუცილებელია. ყველა ადამიანი ერთნაირი ვერ იქნება და სწორედ ორ განსხვავებულ ხასიათზე მოგითხრობთ ახლა. წმინდა პეტრე მოციქული თავის ბუნებით იყო უფრო ფიცხი, უფრო იყო სიტყვა მარდი და აი ასე ვთქვათ, დღევანდელი სიტყვით ვთქვათ, ფუთი ხასიათის ადამიანი, აი ძალიან ესეთი ფიცხი იყო და არა ცუდი გაგებით, ხოლო წმინდა იოანე ღვთისმეტყველი იყო უფრო მდუმარე და იყო უფრო მისტიური, მას უფრო მეტი ფიქრი უყვარდა ვიდრე საუბარი. და ჩვენ თუ დავაკვირდებით, აი წმინდა პეტრე მოციქულის
მას არნაირად არ ვაკნინებთ, უბრალოდ ეს ხასიათებს საუბრობთ. ხშირია ფრაზები, ერთგვარად შეიძლება კადნიერიც კი მაცხოვრის მიმართ, რომ მე შენ არასოდეს დაგტოვებ უფალო, მე ყო მარადი შენთან ვიქნები და ასეთ დამოკიდებულებაში მაცხოვარი ეუბნება, რომ არათუ არ გამეშორება, ანუ სამგზის უამყოფ მე. და წმინდა იოანე ღვთისმეტყველი ჩუმად არის, ის არაფერს საუბრობს, ის მუდმივად ცდილობს გაიაზროს ყოველივე, რასაც მაცხოვარი საუბრობს. ჩვენ ხშირად ხედავთ არასწორ ერთადერთი რა თქმა უნდა მომენტი არის, როდესაც ისიც გადამოცემა გვეუბნება, რომ დედამისის იაკობის და იოანეს დედის გამოხდება ეს ყველაფერი მათი თხოვნით, სთხოვანი, როდესაც მოხვდებიან მარჯვნივ და მარცხნივ რომ იყვნენ ჩემი ძეებიო. ერთი სახარება გვეუბნება, რომ თავად მოწყვლები მივლე, ხოლო მეორე სახარება გვეუბნება, რომ დედამ მივიდა მათ. ეს ერთადერთი მომენტია, სადაც ამ ქვეყნიურ პატივზე პატივით ცდილობს წმინდა იოანე ღვთისმეტყველი სახელის მოხვეჭას. თუმცა აქაც აღსანიშნავი ფაქტი არის ის, რომ ის დამოუკიდებლად არ აკეთებს ამას. და რას ვაგრძელებდით, როდესაც წმინდა იოანე ღვთისმეტყველი არაფერს მიუკვევს მაცხოვარს ხშირ შემთხვევაში, ის არის საოცარი მჭვრეტელი და როდესაც აი სად ხედავთ წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ღვაწლს, სად ჩანს ეს. როდესაც გეციმანის ბაღში მოდის უკვე მცირე ჯარი, რათა შეიპყრონ წმინდა უკაცრავად მაცხოვარი და წარადგინონ უკვე იგი სამჯავროზე. ყველა მოციქული, აი საუბარია საოცარი სიტყვებით, რომ იმდენად შეშინებულები იყვნენ, რომ აქ არ არის რა თქმა უნდა მარკოზი თავის თავზე საუბრობს ამ შემთხვევაში და ყველა მოციქული მაგალითად როგორც მათე ასახელებს თავის თავს მათეთ, ხოლო სხვა მოციქული მასზე ლევის უწოდებენ. მარკოზი პირდაპირ ასახელებს, რომ მას ისე შეეშინდა, რომ სამოსილში ჩავლებული ხელისგან გაითავისუფლა ისე თავი, რომ გაშიშვა სრულად და ისე გაიქცა. ანუ ესეთი იმდენად შეშინებული იყო, რომ ყველაფერთვის მზად იყო, რომ გაქცეულიყო. და წმინდა იოანე ღვთისმეტყველი რჩება მაცხოვართან ბოლომდე, ჯვარცმამდე და ჯვარცმის დროსაც არის მასთან ერთად. და რა თქმა უნდა, ნაწილი სკეპტიკოსი მკვლევარებისა ჩვენ გვეუბნება იმას, რომ მას ყავდა ნაცნობების სამღვდელმთავრო სახლზე, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეიძლება ნაცნობი იყო, მაგრამ გავეშებული და გააფთრებული საზოგადოება ებრაელთან, განსაკუთრებით წიგნობრები, ფარისევლები ნამდვილად არ დაუდევდნენ მის, ასე ვთქვათ, სტატუსს, როდესაც მაცხოვართან დაინახავდნენ. და საოცარი არის თავად მაცხოვრის სიტყვები წმინდა იოანეს მიმართ, როდესაც სხვა მოციქულები პრინციპში მასთან არ არიან იმ მომენტში, ყველა მიატოვა. ის მას ეუბნება, რომ როდესაც დედა ღვთისმშობელი და წმინდა იოანე ღვთისმეტყველი არიან ჯვართან, დედამის ეტყვის, ანუ წმინდა დედა ღვთისმშობელს ეტყვის, აჰა ძე შენი, ხოლო იოანეს ეტყვის, აჰა დედა შენი. ფაქტობრივად მას ჩააბარა დედამისი და ესეც უდიდესი არასრულად წმინდა ღვთისმეტყველის სახლში ხო დედა ღვთისმშობელი. ბოლომდე იყო იქ. დიახ, ეგრე იყო ნამდვილად წმინდა გარდამოცემა გვეუბნება სწორედ ამას, რომ წმინდა იოანე ღვთისმეტყველი გამორჩეული პატრონი იყო, ასე ვთქვათ, უფლის ოჯახისა. და აღსანიშნავი არის ესეთი გარემოებას, ასევე რომ აი როდესაც ჩვენ საუბრობდით მოწამეობაზე საუბრის დასაწყისში, როდესაც მოციქულები, ვთქვათ, იმ მომენტში მასთან არ იმყოფებოდნენ, წმინდა იოანე ღვთისმეტყველმა გაცილებით უფრო მეტი მოწამეობა დაითმინა მაცხოვრის თუნდაც მისი ტანჯვის, მისი გაშოლტვის, მისი ჯვარცმის ყურებით, ვიდრე სხვა მოციქულებმა ესეთი აღზრია არის საეკლესიო გარდამოცემაში, ვიდრე სხვა მოციქულებმა და ის ერთადერთი დარჩა, რა თქმა უნდა, ცოცხალი მოციქულთა შორის, ვინც არ აღესრულა მოწამეობრივად. თუმცა აქვეც აღნიშნავთ, რა კი მის ცხოვრებაზე იყო საუბარი, მისი მოღვაწეობა ეკლიანი გზით იყო სავსე, ვინაიდან მას რა კი ჩვენ ვამბობთ, რომ ის მოწამეობრივად არ მოხდა, მისი აღსრულება არნიშნავს, რომ ის მუდამ, ასე ვთქვათ, კარგ სიტუაციაში და სიმშვიდეში იყო, არამედ იგი ჩვენ ვიცით ორი ფაქტი, ნათელი ფაქტი, რომელიც უკვე დადასტურებულიც არის ისტორიულად, მისი პირველი ეს არის მოწამვლა, ის ეფესოში და მცირე აზიაში მოღვაწეობდა, მისიონერული ღვაწლი მისი იყო სწორედ ამ მხარეს და აღსანიშნავია, რომ ეს იყო სწორედ ის მხარეები, სადაც ყველაზე რთული იყო ქადაგება, ვინაიდან ნერონის იმპერატორის მომეტებული ზრუნვა ამ მხარეებზე, მცირე აზიის ოლქებზე იყო, ასე ვთქვათ, გავრცელებული, ვინაიდან მანაც იცოდა ქრისტიანობის მკვეთრი გავრცელება. და საინტერესო არის წმინდა იოანე ღვთისმეტყველს შეამთხოვენ ესეთ განსასწრელს, მას მისცემენ შხამით სავსე პინაკს და ეტყვიან, რომ შესვი ბოლომდე, ხო გიწერიათ თქვენ სახარებაში, რომ ესე და ესე არაფერი დაგემართებათ. აქაც ჩვენ ვიგებთ, რომ წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახარება არის ყველაზე ბოლოს დაწერილი 84-დან 94 წლამდე ამ შუალედში. და რა თქმა უნდა შესვავს წმინდა იოანე ღვთისმეტყველი და უნებელი გადარჩება და მეორე მისი
გამოცდა, ასე ვთქვათ, მისი მოციქულებრივი, რომელიც თავისი, ასე ვთქვათ, გონებით ეცადნენ ჩაეტარებინათ წარმართებს, ეს არის მისი ზეთით ადუღებულ კასრში ჩასმა, საიდანაც ის ასევე უნებელი გამოვა. ჩვენ ვიცით, რომ წყლის დუღილის ტემპერატურა და ზეთის განსხვავდება და ისიერად უნდა აღსრულებულიყო იგი, თუმცა იგი უნებელად ის ლოცულობს, მას აღმოჩნდა, რომ ის ზეთში კასრში ზის და ლოცულობს, ესეთი საოცარი სასწაული აღესრულა წმინდა იოანე ღვთისმეტყველის თქმა უნდა უფლის მეუხებით და აი ამ ყველაფრის მიუხედავად საბოლოოდ არ დადუმდა ბაგე წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ის მუდამ ქადაგებს და ჩვენ თუ გადავავლებთ თვალს მის ქადაგებას ის იმდენად დიდი ქადაგებელია რომ მას საბოლოოდ ვერ დაადუმებენ ვერც შეშინებით ვერც მოკვდინებას ვერ შეძლება მისას და ბოლოს გადაასახლებენ კუნძულ პატმოსზე სადაც ის უკვე მრავალ წელს განვლებს თავის მოწაფესთან პროხორესთან და სხვებთან ერთად და ის იქაც აგრძელებს მისიონერულ ღვაწლს სასწაულების აღსრულებას და ბოლოს ის თავისი სიკვდილით აღესრულება, თუმცა მისი აღსრულებაც კი არის საიდუმლოებით მოცული და ნაწილი მამებისა ვარაუდობს, რომ ის როგორც ასე ვთქვათ, ენუქი იყო ატაცებული ჰაერში და მისი საფლავი, როდესაც ვიცით ჩვენ ეს ისტორია, მოწაფეები დამარხავენ მას მისი ლოცვა კურთხევით და როდესაც მეორე დღეს დაბრუნდებიან, ის საფლავში აღარ დახვდებათ და საეკლესიო გადმოცემით ისიც იქნა ჰაერში ატაცებული. და აი სწორედ ეს ყველაფერი მიმანიშნებელია წმინდა მოციქულის უდიდეს ღვაწლზე და უდიდეს მნიშვნელობაზე ქრისტიანულ სამყაროში. და ერთი მხრივ მამა თქვენი საუბრობთ მის ცხოვრებაზე, მის პიროვნებაზე და მეორე რა თქმა უნდა აღსანიშნავია და ალბათ ცალკე სასაუბრო თემაა მისი ნაშრომები, მის ღვთისმეტყველება, სახარებაზე ჩვენ ვისაუბრეთ და ამ კუთხითაც არის გამორჩეული მოციქული და საერთოდ გამორჩეული პიროვნება კაცობრიობის ისტორიაში. დიახ, მართალს ბრძანებთ კახა, ანუ რეალურად მისი ნაშრომები ჩვენ გარკვეულწილად გვანახებს თავად წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ბუნებას, პიროვნებას, მის სოფხედველობასაც და მისი ნაშრომები პრინციპში სამი არის ეს ნაშრომი თავისი მნიშვნელობით, თუმცა დღეს პირადად ყურადღებას გავამახვილებთ სახარებაზე წმინდა იოანე ღვთისმეტყველისა. ეს არის სახარება, ეს არის სამი ეპისტოლე მიმართული მცირე აზიელი ქრისტიანებისადმი და ეს არის ასევე გამოცხადება აპოკალიფსისი. უნდა ითქვას, რომ აპოკალიფსე ისე როგორც ხარშოვზე განსაკუთრებით აპოკალიფსე ეჭვი არსებობდა მათ შორის მამათა წიაღშიც დიდი მრავალი საუკუნის განმავლობაში, რომ ეს ნაშრომი მას არ ეკუთვნოდა, ვინაიდან დაწერის ენა არის ძალიან განსხვავებული სამწერლობო ენა, თუმცა საეკლესიო სისავსემ შეიწყარა ის აზრი, რომ ეს ნაშრომი ეკუთვნის სწორედ წმინდა იოანე ღვთისმეტყველს და თუმცა აქვე განაჩინა, რომ მისი კითხვა უნდა აღესრულოს სიფრთხილით და ჩვენ ვიცით, რომ საეკლესიო პრაქტიკაში დღესაც წმინდა იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადება როგორც ასეთი არ იკითხება ხოლმე, იმიტომ რომ ის არის ძალიან მისტიური, დაფარული და მისი არასწორი გაგება შეიძლება სავალალო შედეგამდე მივიდეს. რაც შეეხება წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახარებას, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ის 80-დან 90-იან წლამდე, კერძოდ 84-დან 94 წლამდე დაიწერა. ეს არის უკვე წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ღვთხოვანების პერიოდი. ის ამ სახარებას წერს არა ინფორმაციული კუთხით, არა გარკვეული თანმიმდევრობის აღსაწერად, არამედ ის წერს პრაქტიკული მიზეზის გამო. საქმე ისაა, რომ სინოპტიკური სახარებები, სამი სახარება, ჩვენ ვიცით, მათეს, მარკოზის და ლუკასი, წარმოადგენენ მაცხოვრის სასწაულებს, სხვადასხვა მოვლენებს, მათი თანმიმდევრობის პრინციპით და მათი ფაქტობრივი დალაგებით, ანუ სინოპტიკურად. ხო, რაც შეეხება იოანეს სახარებას, ის არ ცდილობს, რომ მისდიოს თანმიმდევრობას, ის ყურადღებას ამახვილებს სწავლებაზე. ხო, რაც მთავარი ამახვილებს ქრისტოლოგიურ სწავლებაზე, ანუ სწავლებაზე ქრისტეს შესახებ, როგორც ღმერთის შესახებ და ის მთავარი ყურადღება მთელი ამ სახარების არის გამახვილებული სწორედ ამაზე. მისი რატომ გაჩნდა ეს საჭიროება? ჩვენ ვიცით, რომ ქრისტოლოგიური დოგმატი ვიდრე პირველ მსოფლიო კრებამდე ხშირ შემთხვევაში მათ შორის ეფესოშიც არასწორად გაიგებოდა ხალხი გარკვეული ნაწილი მრევლისა იყო გაუგებრობაში თუ როგორ მიეღოთ ქრისტე, ის მიეღოთ ღმერთად, ის მიეღოთ ადამიანად და წმინდა იოანე ღვთისმეტყველის საოცარი ღვთისმეტყველური ტერმინოლოგიით და იმ პერიოდისთვის წარმოუდგენელი დოგმატური, ასე ტერმინოლოგიური გადმოცემით განსჭვალოს თავის სახარებას და ფაქტიურად წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახარება გახდა წყარო ყველა დოგმატური სწავლებისა მაცხოვრის შესახებ, ქრისტოლოგიური დოგმატების შესახებ. და აღსანიშნავია ისიც სწორედ, რომ წმინდა იოანე ღვთისმეტყველი
წოდება, სწორედ აქედან გამომდინარე ერქვა მას. ის არის პირველი ღვთისმეტყველი ქრისტიანულ ისტორიაში. ქრისტიანული ეკლესია სამ ღვთისმეტყველს იცნობს, ეს არის იოანე ღვთისმეტყველი, წმინდა გრიგოლი ღვთისმეტყველი და წმინდა სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი. იმდენად წავალ ჩვენ ვიცით სიმრავლე მამებისა ეკლესიის ისტორიაში, თუ მხოლოდ ამ სამს აქვს ეს სტატუსი და ეს არის საოცარი რამ. და როდესაც წმინდა იოანე ღვთისმეტყველზე ვსაუბრობთ, მისი სახარებაც კი უკვე იწყება დოგმატური მნიშვნელობის სიტყვებით. პირველიდან იყო სიტყვა და სიტყვა იგი იყო ღმრთისათანა და ღმერთი იყო სიტყვა იგი. ესე იყო პირველიდან ღვთისათანა და მის მიერ ყოველივე შეიქმნა და თვინიერ მისსა არც ერთი რა იქნა, რაოდენი რა იქნა. ეს მეტყველებს იმაზე, რომ იოანე ღვთისმეტყველი თავიდანვე გვაშორებს იმ აზრს, რომ პირველი იყო დრო, როცა ქრისტე არ იყო, როგორც ძე ღვთისა და მეორე, რომ ის არის თანასწორი მამისა, საღვთო, ასე ვთქვათ, ბუნებით და ეს მისი ქრისტოლოგიური სწავლებები არის განსაკუთრებული. ასევე მისი საოცარი სიტყვები, რომელიც არც ერთ მოციქულთან ესეთი მნიშვნელობის არ ხვდება, სამნი მოწმობენ საძე, მამა, ძე და სულიწმინდა, ესეც წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სიტყვები არის და უნდა აღვნიშნოთ ასევე ისიც, რომ ის ისეთ მომენტებსაც გვიჩვენებს წმინდა სახარებიდან, ისეთ ფაქტებსაც, რომლებიც სხვა სინოპტიკოსებთან თქვა არ არის. მაგალითად, ეს არის მეძავი ქალის გადარჩენა, როდესაც მას ქვები ჩაქოლას უპირებდნენ, ეს არის ასევე პირველი სასწაული უფლისა ქორწილი კანას გალილეაში, ეს სწორედ იოანე ღვთისმეტყველთან არის აღწერილი და როგორც უკვე აღნიშნეთ, წმინდა იოანეს სახარება გამშვებული არის მოძღვრებითი სწავლებით ქრისტეს შესახებ, მისი გამოხსენებითი ღვაწლის შესახებ და ასევე თავად მაცხოვრის საუბრის შესახებ თავის თავზე, თავის დამოკიდებულებაზე მამასთან, თავის მისიაზე და თავის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობაზე აქ სამყაროში მოსვლისა. და ალბათ ერთ-ერთი ესეც არის, რა თქმა უნდა, ყველა თანხმდება იმაზე, რომ ყველაზე კარგად თუ იმის გამოეხატა შეიძლება სიტყვით ღმერთი გამოხატა იოანე ღვთისმეტყველმა ღმერთი არის სიყვარული. და ასევე ვიცით გადმოცემით, რომ ბოლო თქვენ ბრძანეთ, რომ თავის სიკვდილით აღესრულა და დაუძურებული იყო და მოხუცებულებაში და ხელი დაყავდათო და როცა ეკითხებოდნენ და აგუმოძრეთ რა შეგავაკეთოთ, რომ ყველას ეუბნებოდა გიყვარდით ერთმანეთი. და ეკითხებოდნენ, რომ რატო არის ძახი სხვაც არ არის, ძახი რომ ამაზე დიდი არაფერი არ არის. და სწორედ ამ ყველაფრის გამო შეერქვა მას სიყვარულის მოციქული, ხო? ესე არის ნამდვილად და ეს მისი საოცარი დამოკიდებულება და საოცარი ბუნება, მოსიყვარულე ბუნება ჩანს უკვე თავად სახარებაში, როდესაც იგი ამბობს, რომ ღმერთის სიყვარული არის, ეს არც სხვა მოციქულს მსგავსი რამ ახარებას არ უწერია, არც ეპისტოლეში ასეთი სიცხადით და არც სახარებაში. ღმერთის სიყვარული არის და როდესაც ის უკვე მოუძლურდა, თავად განმარტებლები გვეუბნებიან, რომ მისი გადაგება ვეღარ იყო, მას გააჩნდა გონება, მას გააჩნდა ვაგე, მაგრამ ის იყო აღარ შეძლო გადაგება და ერთადერთი რამ, რაზეც ის ყოველთვის როგორც თქვენ ბრძანეთ ამახვილებდა ყურადღებას, ეს არის სიყვარული. ვინაიდან სიყვარული არის ყველაფრის დამტევნელი და სიყვარულით ხდება ყველაფრის მკურნალობა. და სწორედ აი ესეთი დამოკიდებულებით გაიცნები ქრისტიანულმა სამყარომ და თქვენ ვერ ნახავთ ადამიანს, რომელსაც წმინდა იოანე ღვთისმეტყველი არ უყვარს. და ხშირად აი ჩვენ ვხედავთ წმინდა იოანე ღვთისმეტყველს ყოველთვის არის იგი გამოსახული განსაკუთრებულ მდგომარეობაში ხატებს. მაგალითად, მაცხოვრის ჯვარცმისას ის გამოსახული არის უწვერული ადამიანის სახით და ხშირად ის გონიათ ხოლმე ქალი. არა, ეს არის წმინდა იოანე ღვთისმეტყველი, ერთადერთი მოციქული, რომელიც ჯვარცმისას მაცხოვართან იყო და ესეც მისი განსაკუთრებული სიყვარულის ნიშანია და ის ვერ იქნებოდა სიყვარულის გადაგებელი თუ თავად აღმასრულებელი არ იქნებოდა. და ამ სიყვარულმა ძლია სწორედ იმ შიშს, რომელიც დაეუფლა დანარჩენ 11-ს, ამ შემთხვევაში უკვე 10-ს და სწორედ ამ სიყვარულმა შეაძლებინა მრავალი სასწაულის მოხდენა, მრავალი ადამიანის მოქცევა მცირე აზიაში და რა თქმა უნდა ეს სასწაულებრივი დამოკიდებულება მთელი მსოფლიოს მის მიმართ. ერთმა მოგვწეს იოანე ღვთისმეტყველის სიყვარული, დიდი მადლობა. შეგახსენებთ იოანე ღვთისმეტყველზე გვესაუბრებოდა დღე-დიაკონში მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის მოსახლეობის დიაკონი გიორგი ბერაძე.